მოგესალმებით მეგობრებო, ნერუ არის დღეს ისევ თქვენთან ერთად. დაგიბრუნდით ისევ Mobile Legends მორიგი ეპიზოდით. თითქმის ერთი კვირა არის, რაც ვიდეო არ დამედია, ეს ყველაფერი იმიტომ, რომ ცოტა არ იყოს გადამღალა თამაშმა, თანაც ძალიან დიდი პინგები მქონდა და ამ ყველაფერმაც იმოქმედა, ამიტომაც გადავწყვიტე, რომ ვიდეოების გადაღება ცოტა ხნით შემეწყვიტა. თანაც ბოლოთვია თითქმის ყველა ვიდეო 8 მერით მაქვს, რადგანაც მეგობრებთან ერთად თამაშის ვიდეოები იყო და უმეტესწილად როდესაც მეგობრებთან ერთად თამაშობ ხოლმე 8 მერით თამაში მიწევს, ამიტომაც არხსა მინდოდა, რომ ცოტა ცვლილება შემომეტანა, სხვა როლებით მეთამაშა, რასაც ვაპირებდი, რომ სოლოზე მეთამაშა, მაგრამ ამ პინგების და იმის გამო, რომ უმეტესწილად სოლოზე გამოუცდელი მოთამაშეები ხვდებიან, ფიზიკურად ნორმალური მატჩები არ გამოდიოდა. ამიტომაც გადავწყვიტე, რომ ეგეთი რაღაც მომეფიქრებინა, თუ გსურთ, რომ რომელიმე თქვენი ფავორიტი გმირით ვითამაშო, მნიშვნელობა არ აქვს, როგორი მატჩი გამოვა, მაქსიმალურად ვეცდები, რომ საინტერესო მატჩი გამოვიდეს, ასევე ვეცდები, რომ მაქსიმალურად ავხსნა ეს გმირი, თუ როგორ ფუნქციონირებს მისი სკილები და როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ უკეთესად გამოვიყენოთ ეს გმირი. ამიტომაც დაწერეთ კომენტარებში, რომელი გმირით გინდათ, რომ გავაკეთო შემდეგი ვიდეო, რომელ გმირსაც უფრო მეტი ლაიქი ექნება, ან უბრალოდ ბევრი მოთხოვნა ექნება, იმ გმირზე გავაკეთებ შემდეგ ვიდეოს. ეხლა კიდე დავუბრუნდეთ ამ კონკრეტულ ვიდეოს. საბედნიეროდ ამ ბრძოლისას Vengeance-ის ჰქონდა და ასევე ჩემი ულტიც, რამაც ჩემი გადარჩენა გამოიწვია, Vengeance-მა გარკვეული Magical Damage-ის ნაწილი დაბლოკა, ასევე Zask-ის ულტმა თარგეტი შეიცვალა, ანუ სხვას დაუწყო შეტევა, რადგანაც მისთვის ცოტა ხნით გავქრი საერთოდ მაპიდან, რადგანაც ახტომის მომენტში ამ გმირს აქვს ეგეთი შესაძლებლობა, რომ საერთოდ ქრება და მისი დათარგეტება არავის არ შეუძლია, როდესაც აერში. ასევე ამ მატჩში გადავწყვიტე, რომ Radiant Armor-ი ამეწყო, რადგანაც Guinevere-ია ჩემი მოწინააღმდეგე XP line-ზე და Guinevere-ისთვის ყველაზე ლოგიკური აიტემი, რომ მისგან თავი დავიცვათ, არის Radiant Armor-ი, რადგანაც ეს აიტემი მისგან ყველაზე კარგად გვიცავს. ასევე რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი Zask-ისთვისაც გამოგვადგა. ეს აიტემი კარგი არის ისეთი მეიჯების წინააღმდეგ, რომლებიც განმეორებით დემეიჯს გვაყენებენ, ყველაზე კარგი მაგალითი იქნება სავარაუდოდ Kimi, რადგანაც სულ გვესვრის და ვით უფრო დიდხან გვესვრის, მით უფრო ცოტა დემეიჯს გავიკეთებს, ანუ სტაკები გროვდება. ყოველ 0.6 წამში შეუძლია ერთი სტაკის დაგროვება, ერთი სტაკი კიდევ უდრის 5 magical დაცვას და ეს სტაკები შეუძლია დააგროვოს 6 ჯერ. ანუ 6 დარტყმა უნდა განახორციელონ მის წინააღმდეგ, რომ ჯამში დაუგროვდეს 30 magical დაცვა. რა თქმა უნდა, ამ აიტემს პლუს აქვს magical დაცვა თავის ჩვეულებრივ იმაში პასივის გარეშე, რის გამოთაც რა თქმა უნდა, უფრო დიდხან შეგვიძლია რომ გავუძლოთ ისეთ გმირებს, როგორც Kimi არის და Guinevere არის, ვიდრე გავუძლოთ დაუშვათ Athena Shield-ით, რადგანაც Athena Shield-ი არის იმისთვის, რომ გამოვიყენოთ one-shot-ერი გმირების წინააღმდეგ, როგორებიც არის Eudora, Veil და ასე შემდეგ. Guinevere საკმაოდ აგრესიული სტილით თამაშობს, როგორც ხედავთ, ნატალიას მოკვლას ცადა, მაგრამ ნატალია მოახერხა და გაიქცა. Guinevere ქართველია, მაგრამ იცოდე თუ ამ ვიდეოს უყურებ, რომ ამ ყველაფერს იმიტომ ვამბობ, რომ უბრალოდ ვიდეოს ახალისო გავხადო და არაფერი მეტი. პირველი 5 წუთის განმავლობაში ტურინს აქვს ესეთი შილდი, რომლის დაკლების შემთხვევაშიც ჩვენ გვეძლება დამატებითი გოლდი, როგორც ხედავთ, და ეს დამატებითი გოლდი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგანაც ჩვენს ოპონენტზე ბევრად წინ მივდივართ გოლდით და ბევრად ჩავნით შემდეგ. 5 წუთის შემდეგ ეს ყველაფერი ქრება, რის გამოთაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი პირველი 5 წუთი ჩვენი ტურნირის დაცვა, რადგანაც მოწინააღმდეგეებმა ეს დამატებითი გოლდი არ აიღონ. ხოლო როდესაც ამ 5 წუთს გადაცდება, შეგვიძლია განკები გავაკეთოთ უკვე და ნატალიას მოკვლაც ვცადოთ. საფრთხის უნია. თამაშებში არსებობს ეგეთი ტერმინი game sense-ი, იგივე თამაშის შეგრძნების უნარი, პირდაპირ ვთარგმნოთ, რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაც მომენტებში უბრალოდ ვიცით მოწინააღმდეგე რას გააკეთებს წინასწარ. ეს ყველაფერი გამომუშავდება იმის მეშვეობით, რომ საკმარისი გამოცდილება გვაქვს თამაში. როდესაც ბევრი გმირით ვთამაშობთ, ვიცით უბრალოდ იმ გმირით რას გავაკეთებთ ჩვენ იმ მომენტში და უბრალოდ ველოდებით, რომ მოწინააღმდეგეც იგივე რაღაცას გააკეთებს და ამ ყველაფრის გამო ძალიან მარტივად შეგვიძლია ამ ყველაფრის თავიდან არიდებას. Radiant Armor-ის ყიდვის შემდეგ Guinevere-ის ისე ძალიან აღარ მეშინია და ასევე გადავწყვიტე, რომ Athena Shield-იც ამეწყო, რადგანაც უმეტესწილად ჩემს მხარეს line-ზე მაინც მეიჯები მოძრაობენ და უფრო დიდი შანსი არის ამ შემთხვევაში, რომ გადავრჩები და ვერ მომკლავ. ზოგადად, როდესაც XP line-ზე ვთამაშობ, ყოველთვის მომწონს ხოლმე აი ამ არეალზე ტრიალი, რადგანაც ჩემი ანებს ინფორმაციას ვაძლევ, თუ რომელიმე მოწინააღმდეგე ჩემ მხარეს არის განკზე, ან თუ ვინმე იმყოფება იქ ახლო-მახლო და ფარმავს მოწინააღმდეგის ჯანგლისკენაც მივიწევ ხოლმე, რომ ვაჩვენო თუ იქ არის მოწინააღმდეგის ჯანგლერი, თუ იქით მხარეს არ არის, რა თქმა უნდა, მეორე line-ზე უფრო იფრთხილებენ
თუ რა თქმა უნდა ჭკვიანი მოთამაშეები არიან. ამ მატჩში 4 Magical ტიპის მოთამაშე ვართ, რადგანაც ჩვენი ჯანგლერის ასევე კაგურაც Magical Damage-ს აყენებენ, ასევე მიუხედავად იმისა, რომ კატოტკაცაც და ბელერიკიც ტანკები არიან, მაინც Magical Damage-ს აკეთებენ. ამიტომაც გადავწყვიტე, რომ ტანკად დავწყობილიყავი და Damage-ზე არ გამეკეთებინა, რადგანაც Magical Damage-ი საკმარისად მეტი გქონდა. ჩემი სტრატეგია თამაშის დასაწყისში ეგეთი იყო, რომ რაც შეიძლებოდა მაღალი დეფენსი მქონოდა, რადგანაც როდესაც ეს-ესთან ერთად მოწინააღმდეგეები შეიკრებოდნენ, ჩემი ულტით თავზე დავახტებოდი, მათ სკილებს დავახარჯინებდი მაქსიმალურად, რის შემდეგაც ჩემიანები მათ მოკლავდნენ, ან გადავრჩებოდი ამ ბრძოლაში, ან ვერ გადავრჩებოდი, მაგრამ თავარი ის იყო, რომ ჩემზე სკილები გამოეყენებინათ და ამის შემდეგ ჩემიანებს ისინი მოეკლნენ. მე თუ ამ ბრძოლაში მოვკვდებოდი, ეგ უკვე დიდად მნიშვნელოვანი აღარ იყო. როგორც ხედავთ, გვინევერს თემებს თითქმის ვერ უკეთებთ, მაგრამ საქმე იმაში არის, რომ ვერცის ვერ მომკლავს, რადგანაც ჩემი ულტით ძალიან მარტივად შემიძლია გაქცევა თუ რაიმე განსაკუთრებულ საფრთხეს ვიგრძნობ. ფაზაზე გადასვლის მომენტში, როდესაც ფაზაზე გადასვლას ვფიქრობდი, გვინევერმა ტურენჩი შემოსვლა გადაწყვიტა, რის შემდეგაც გარკვეულწილად ყურადღება მოვადუნე, როდესაც ის უკვე ტურენთიდან გავიდა. ფაქტიურად ტელეფონს აღარც ვუყურებდი, უბრალოდ ხეთას დავაჭირე, რის გამოთაც სეიბერი აღარ დამინახია და ძალიან მარტივად მომკლა. იდეაში რომ ზდამენახა სავარაუდოდ მაინც მომკლავდა, რადგანაც კატოტკაცას ულტის ანიმაცია გაქცევისთვის რო გამომეყენებინა, საკმაოდ ნელი არის და უბრალოდ დროში ვერ ჩავეტევოდი და გაულტვას მაინც მოასწრებდა. ათენა შილდის ყიდვის შემდეგ გადავწყვიტე, რომ დომინანს აიცი ამეწყო, რაც ამ შემთხვევაში ვთვლი, რომ შეცდომა არის, მიუხედავად იმისა, რომ ანტიხილი არის და ეს წინააღმდეგ ანტიხილი გვჭირდება, ჯობდა რომ Magical ანტიხილი ამეწყო, რადგანაც პასივებს ახლა გადავხედე ვიდეოში მინდოდა რომ ეხსენებინა და ცოტათი შეცვლილი არის, ანუ დეფენსი, იგივე ტანკების ანტიხილი, დომინანს აიცი, ამ შემთხვევაში სიცოცხლეს მომატების უნარს და შილდის გაკეთების ეფექტს 50% ამცირებს მხოლოდ ერთი წამით, ეგეც მხოლოდ იმ მოწინააღმდეგეებზე, რომლებიც შენ გიტევენ. ანუ შენ როდესაც გაიგეთებენ damage-ს, მომდევნო დარტყმებზე უფრო ნაკლებს მოიმატებენ, რაც ჩემი აზრით საკმაოდ ცუდი არის. ერთადერთ შემთხვევაში, რასაც ამ აიტემს ავაწყობდი, ალბათ იქნებოდა თუ მოწინააღმდეგე იქნებოდა მია, ან ისეთი მარქსმენი, რომელიც ატაკ სპიდზე არის დამოკიდებული და საკმაოდ დიდი სიცოცხლის მომატების უნარით გამოირჩევა, ან ასასინები, ისეთი როგორც არის სილონგი, სანი, მაგას წინააღმდეგ უფრო კარგი იქნებოდა, რადგანაც ამ აიტემს აქვს ასევე მეორე პასივი, რომლის მიხედვითაც ასევე აკლებს მათ ატაკ სპიდს, ანუ უფრო ნელა შეგვიტევენ და უფრო ნელა გაგვიკეთებენ damage-ს. დღეს იქით სავარაუდოდ აბაზე ავაწყობ ხოლმე Magical Damage-ის anti-heals, ცეცხლს შოუგიდებს, აი ის Glowing Ones, რადგანაც მაგაზე ვისაც უტევთ, იმას აკლებს 50%-ს და უფრო კარგი არის ამ შემთხვევაში. თანაც 3 წამით გრძელდება, რაც საკმაოდ დიდი დრო არის და 1 წამზე მეტად გამოგვადგება. თანაც გადავდგაცა ისეთი კაცი არის, რომელიც ასე რომ ვთქვათ, ახლოში არის მოწინააღმდეგეებთან და კონკრეტულ გმირს ფოკუსებ ხოლმე, აი ეხლა როგორც დავაფოკუსე მაგალითად ეს-ეს. ეს-ესის დახტომის შემდეგ ის რომ მქონოდა Glowing Wand-ი, ეხლა ვეღარ მომატებდა მოწინააღმდეგეებს სიცოცხლეს. ნუ ერთ მოასწრო მოკვდა, მაგრამ მაინც. კილები ჩვენ უფრო ბევრი გვაქვს, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ვიგებთ, როგორც ხედავთ, მოწინააღმდეგეები გოლჩიც გვისწრებენ და ასევე ჩვენზე მეტი ტურნირებიც აქვთ აღებული, რაც ამ შემთხვევაში ცუდი არის, რადგანაც ფაქტიურად ვიგებთ, მაგრამ ვაგებთ. ნახეთ უბრალოდ რამდენი ხანია რაც ბუჩქებში ვარ, ჩემი აზრით უნდა დაინახათ ჩემიანებს რომ აქ ვარ ვანიშნე კიდეც, მაგრამ როგორც ხედავთ რეაქცია ვერ მოასწრეს, რის გამოთაც გადაგვირჩა. ბევრი ალბათ იტყვით, რომ ბუჩქებში ყოფნა არ არის კაცური საქციელიო და პირდაპირ სხვადასხვა უნდა ებრძოლო ხალხო, მაგრამ რას ვიზამთ სტრატეგიის ნაწილია, ეს ამაშკილებს სტრატეგიაზეა დაფუძნებული, თუ სწორ სტრატეგიას ვერ შევურჩევთ, ვერც მოვიგებთ. ზოგადად, ბევრი გმირი არის ამ თამაში, რომლებიც ბუჩქებისთვის არის მოგონილი, ეგეთები არის მაგალითად ნატალია და ჰილდა, ასევე სეიბერის და ვანშოტერი გმირებიც ბუჩქებისთვის გამომდგრები არიან, ამ შემთხვევაში როგორც ხედავთ, სეიბერმა გამოიყენა ბუჩქი, რათა ჩვენიანი მოეკლა. ყოველთვის უნდა ვეცადოთ, როდესაც ტანკი გმირით თამაშობთ, რომ ისინი ან უბრალოდ გავაგდოთ ხოლმე იმ ბუჩქიდან, ან ჩვენიანებს მივანიშნოთ, რომ ის იქ არის. რადგანაც, როდესაც ჩვენ მას მაპზე დავინახავთ, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენიანებმაც დაინახეს, შეიძლება ჩვენზე წინ წავიდნენ, ან უბრალოდ არ დააგვირდნენ საერთოდ მას, სეიბერმა შემდეგ მხოლოდ ის დააფოკუსოს, მოკლას და გაგვიქცეს.
დომინანს აისის აწყობის შემდეგ გადავწყვიტე, რომ ქურს 11 ამეწყო, იგივე დაწყევილი ჩაფხუტი, რომელსაც აქვს ეგეთი პასივი, ჩვენთან ახლოს მყოფ მოწინააღმდეგეს ნებისმიერ აკლებს 1.2% ტოტალურ დემეიჯიდან, ანუ რაც აქვს დემეიჯის სიცოცხლე, იმის 1.2%-ს აკლებს. რაც საკმაოდ მაღალი არის, მე თუ მკითხავთ, როდესაც დეფენსი აწყობთ გმირს, საკმაოდ გამომდგარი რაღაცა არის, რადგანაც ცოტაოდენ დემეიჯსაც აკეთებთ და ასევე დაცვაც გემატებათ. და საკმაოდ მაღალი სიცოცხლე აქვს ასევე ამ აიტემს. თავარი პლუსი კიდევ ამ აიტემის ის არის, რომ როდესაც ტანგი გმირები, ისეთი როგორც გატოტკაცა არის, კრიფების გაწმენდა უჭირს, ამ აიტემის ყიდვის შემდეგ ბევრად მარტივი ხდება, რომ ლაინები გაუწმინდოთ, რადგანაც კრიფებზე ბევრად მეტი დემეიჯი აქვს, როდესაც მათ უახლოვდებით. 125-ით მეტი დემეიჯი აქვს კონკრეტულად და ასევე ლეველებთან ერთად უფრო დიდი დემეიჯი ემატება. ამასობაში საკმაოდ კარგი ტიმფაიტი წამოვიწყე, ზასკმა მთლიანი ულტი ფაქტიურად ჩემზე დახარჯა, მე კიდევ მის განაცვლა მაქვს მაქსიმალურად დაწყობილი, რაც ჩვენთვის კარგი არის. ფაქტიურად დემეიჯი ამ ტიმფაიტში არ გავუკეთებინა, რადგანაც მე თუ მაკლებს ეგ დიდი არაფერი არ არის. სამწუხარო ფაქტი ამ ტიმფაიტზე ის არის, რომ ჩემიანებმა საკმაოდ გვიან გააკეთეს რეაქცია, მიუხედავად იმისა, რომ საბოლოო ჯამში ყველა მათგანი მოკლეს, მაინც თავიდანვე უფრო მეტი ადამიანის მოკლა შეიძლებოდა და ერთად შეიძლებოდა მათი მოკლა. ნუ რაღაც ხრივ ჩემი შეცდომაც არის და ზოგადად როდესაც შეტევაზე გადადიხართ, ყოველთვის უნდა დააწვეთ ხოლმე იმ ატაკის ნიშანს, ანუ რომ უტევო, რომ გაიგონ უფრო კარგად და მაპს დახედონ მაგ მომენტში, ეგ ძალიან დიდ როლს თამაშობს ჩემი აზრით. ყოველთვის ზუსტად ეგ ნიშნები მანიშნებს ხოლმე იმას, რომ რაღაცა ხდება და მაპზე უნდა გავიხედო, ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მაგის გამოყენება. როდესაც ლორდს კლავენ ჩვენიანები, ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ მოწინააღმდეგეებს არ მივცეთ უფლება მასთან მიახლოების, რადგანაც არის იმის ალბათობა, რომ ბოლო დარტყმა მათ განახორციელონ, ან ჩვენმა ჯაგლერმა retribution-ი ააცილოს, ან არ კონდეს, ან რაიმე მსგავსი, ამიტომაც ყოველთვის აუცილებელი არის, რომ ისინი გავზონოთ, არ მივცეთ უფლება, რომ უბრალოდ ლორდს მიუახლოვდნენ. ამ თამაში კიდე ხშირად დაშვებულ შეცდომას, რასაც ხედავ ხოლმე, ის არის, რომ როდესაც ლორდთან ვიღაც მიუახლოვდება მას, მაინც ლორდს აფოკუსებენ ხოლმე ჩემიანები, რაც შეცდომა არის, ყოველთვის უნდა დააფოკუსო პირველ რიგში მოწინააღმდეგე, მოკლა ის, რის შემდეგაც, რა თქმა უნდა, ლორდის მოკვლის შანსებიც იზრდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იმის საკითხვა შეგვეძლოს, თუ ჩვენი ტიმეიტები რას აპირებენ, თუ ისინი ლორდის მოკვლის შემდეგ ერთად არიან შეკრულები, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდათ რომ მოწინააღმდეგეებს ჩაუსახდნენ ერთიანად მოკლან ისინი, ხოლო თუ ლორდის მოკვლის შემდეგ ისინი გაიშლებიან, ესე იგი უნდათ რომ ლორდთან ერთად დაფუშონ, ყველა ლაინი ერთიანად შეიტანონ და objective game ითამაშონ, ანუ ითამაშონ ტურენტების აღებაზე და არა კილებზე. ეგ ერთი შეცდომა რაც გრეინჯერმა დაუშვა ამ შემთხვევაში, რადგანაც მთელი გუნდი აშკარად ვცდილობდით იმას, რომ მოწინააღმდეგეების მოკლაზე გვეთამაშა და არა objective game, რაც მან ვერ გაითვალისწინა და ჩვენთან ერთად არ იყო. მეორე შეცდომა კიდევ ის არის, რომ ერთადერთი არის გუნდში, რომელსაც physical damage-ის გაკეთება შეუძლია და როდესაც ვხედავთ, რომ ერთადერთი ვართ, რომელიმე კონკრეტული damage-ის, ან mage-ი ვართ ერთადერთი, ან თუნდაც physical damage-ერი ვართ ერთადერთი, ყოველთვის მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ team fight-თან ახლოს ვიყოთ, რადგანაც რაღაც განსხვავებული ტიპის damage-ი გაკეთდეს, რადგანაც დიდი არის იმისი ალბათობა, როგორც ახლა მე გავაკეთე, მხოლოდ magical დაცვები ავაწყე თითქმის, რადგანაც magical damage-ი ავიღო ჩემ თავზე და მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ მათთან ახლოს ვიმოძრავ. თუ მოწინააღმდეგეებიც იგივენაირად მოიქცეოდნენ და ჩვენ აგვიწყობდნენ მხოლოდ magical დაცვებს, მხოლოდ ranger შეიძლება damage-ის გაკეთება, რაც ამ შემთხვევაში ჩვენი წაგებით დასრულდებოდა. ნუ ის teamfight-ი წავაგეთ ზუსტად მაგის გამო, რადგანაც physical damage-ერი არ ყავდა, მოწინააღმდეგეებმა კიდევ magical damage-ს მარტივად მოუძლეს ჩვენგან. ამ თამაშს ჩვევია ეგეთი რაღაცა, რომ ასე რომ ვთქვათ, ნერვული ბუშტი გროვდება, რომელიც ნელ-ნელა გროვდება და ჩვენს გონებაზე, იმაზე თუ როგორ თამაშობთ, მოქმედებს. ამ შემთხვევაში, ნუ რა თქმა უნდა, არც მიხსენებია ჯანგლერი, თუ რომელსაც სულად თამაშობს ამ მატჩში, მაგრამ გრეინჯერზე ბევრი ვთქვი, რადგანაც დასაწყისში ჯერ მარტო cold line-ზე გამიშვა და შემდეგ გადმოვიდა, ასევე მთელი თამაშის განმავლობაში ფაქტობრივად teammate-ებთან ერთად არ თამაშობს, რამაც ასე რომ ვთქვათ, ცოტა იყოს დაგროვდა ჩემში და ჩემზეც იმოქმედა, მეც ვერ ვითამაში ისე როგორც საჭირო იყო. ყველა სკილი ავაცილე ფაქტობრივად მოწინააღმდეგეებს და არასწორ დროს, არასწორ ადგილას მოვყუდი, საერთოდ რომ საჭირო არ იყო. ამ მატჩის მოგება შეიძლებოდა, მაგრამ ამ შეცდომების გამო ზუსტად ისე მოხდა, რომ ეს მატჩი წავაგეთ. ამ ყველაფრით იმის გამიდა, რომ ამ თამაშისგან შესვენება აუცილებელი არის ხოლმე. მე პირადად ზუსტად ამიტომ ავიღე შესვენება ცოტა ხნით, რადგანაც თითქმის ყველა მატჩი მიჭედავდა ჯერ ერთი, მერე მეორე ის, რომ მეც თუნდაც ვეღარ თამაშობდი უკვე კარგად, რომ ვატყობდი ჩემ თავს, რადგანაც არასწორ გადაწყვეტილებებს ვიღებდი, როგორც ახლა მატჩში მივიღე, მე კონკრეტული. ჩემი რჩევა იქნება სტრესული მატჩების დროს, როდესაც მოწინააღმდეგეები გვჩაგრავენ, ან უბრალოდ რამოდენიმე მატჩს მიყოლებით წავაგებთ, ყოველთვის ავიღოთ ხოლმე შესვენება 1-2 საათით შეიძლება დღითაც ან კვირითაც თუნდაც და ამ ყველაფრის შემდეგ დავუბრუნდეთ ხოლმე თამაშს, რადგანაც დამიჯერეთ უფრო დიდ სიამოვნებას მიიღებთ ეგრე.